მოგესალმებით მეგობრებო, ახლა ვიმყოფები სომხეთის რესპუბლიკაში. ეს არის ლორეს რეგიონი, რომელიც 1918-21 წლებში იყო საქართველოს შემადგენლობაში და სომხეთთან ომის დროს ეს ტერიტორია გამოცხადდა ნეიტრალურ ზონად. თუმცაღა საქართველოს ყველანაირი ძალა შესწევდა იმისა, რომ დაებრუნებინა ეს ტერიტორია და უკვე 1921 წლის 25 თებერვლის გასაბჭოების შემდეგ ეს ნეიტრალური ტერიტორია სტალინის, ლენინის და სხვადასხვა ბოლშევიკების მეოხებით გადაეცა მუდმივ საკუთრებაში სომხეთის რესპუბლიკას. თუ კი ვინმე ამბობს იმას, რომ სტალინმა ბევრი რამ გაუკეთა საქართველოს, აუცილებლად უნდა ახსოვდეთ აი ეს ტერიტორიები, რომლებიც 1921 წლიდან 1931 წლამდე დაურიგეს ჩვენს მეზობელ ქვეყნებს. მაგალითად, ტაო-კლარჯეთი გადასცეს თურქეთს, ლორე სომხეთს, ჰერეთი მთლიანად აზერბაიჯანს და დვალეთი ვლადიკავკაზის შემადგენლობაში შევიდა. აი ეს შესანიშნავი მთები, მდინარე და ეს რეგიონი დღეს არის სომხეთის შემადგენლობაში.